გუშე გენასვალები და კარგი ხარ, კარგი. თუმზე გამოდის, ზის სხივები ვართ. თუ თოვლი მოდის, ფანტელები ვართ. სოფლიოში ხომ ამის დღეს ჩვენ ვქმნით, რაც მაგრები ვართ, ქართველები ვართ. სტუმარს გვინდა რომ ბევრი უამბოთ. ყველა ჩვენგანში იღვიძებს გიდი. ისტორია ხომ არ გვაქვს პატარა, ამბიცია კი თლათ უფრო დიდი. სიზარმაცე კი ოდითგან მოგვდევს, რაც ჰქონდა ისიც გავანიავეთ. და როცა მიწას ანაწილებდნენ, თავად ღმერთთანაც დავაგვიანეთ. 40 წლის წინ ხომ წამოვიღეთ ლეგენდარული თასები თასი. ფეხბურთში ჯილდოს აღარ ვიკარებ, რომ არ დაკარგოს იმ თასმა ფასი. მაშ აწმყოზე მეტად გვიყვარს წარსული და წინაპრების ნამაგარი. ლაპარაკში ხომ სუმაგრები ვართ, სუფრაზე კიდე უფრო მაგარი. ეასიზამ ზოგჯერ კვდება ვიღაცა და მივაბარებთ, როცა აკლდა მას. ჯაურისგან გული რომ არ გაგვისკდეს, მერე მივირთმევთ შილაი ხაშლამაი. თუ ნიჭიერი თავს გამაიჩენს, ლუკმად ვაქცევთ და ბოლომდე ვღეჭამ. სამზარეულო უმდიდრესი გვაქვს, მაგრამ ჩვენ მაინც ერთმანეთ შევჭამთ. ნიჭიერი და ზარმაციერი ვაკეთებთ თავით, მაგრამ უთაოდ. ჩვენ უთაობას კი გვეზარება, მაქსიმუმ ვირმე გავაუთაოთ. მეორი წავიდა სხვა ქვეყანაში, მუშაობს ძიძად, ზოგიც მძარცველად, მაგრამ ფულს მაინც ოჯახს უგზავნის, რადგან ქართველი რჩება ქართველად. ვისურვებდი რომ სოფლიო მართოთ შენი მდიდარი ენით, ლექსიკით. ამერიკელი აქეთ მორბოდეს, პირდაპირ არა ჩერეს მექსიკით. არც აიხაროს მტერმა ჩვენზე და საცა ვიწრუა, გამწყვეტები ვართ. მაგრად ვიდგე და თან სულ გვახსოვდეს, რაც მაგრები ვართ, ქართველები ვართ. თქვენ გენაცვალე თქვენა. მეწავლი ეხლა რეკლამა და მერე სტუმრები დაგებრუნდებიან. აბა წავლი!